Adekit, grüitebo. Ghorebo, tsutsurakebo Adekit. Adekit unamuso beghurebo. Adekit, titvelo khatbebo, abrzandit. Abrzandit. Abrzandit aerobika იწება. აბდანი თაეგდე წესე ადამიანი უნდა ჯართალი იყოს არ გესმით ჩემი აუ დაღვაძინე რა არ ვერ გავიგე როგორ არ გინდა დილის აერობიკა შეიგზნო ჩემთან ერთად აერობიკა მაიცა რა გეხვეწება კარგით ისა თქვენს გარეშე გავაკეთებ ამ ყველაფერს რომ შემისრულდა 17 წელი ესი ვიფისკე სამირე Vaine de da, dame zwa heli. Namo misa dus, me aditeli. Vaine de da, dame zwa heli. O, Egeni, arda gau itzbez, tavaria, hoitzu. Pritzemzi, davai, me gegenz. Me aditeli. Dambaria! Arga ikharoz. Dambaria, metke. Hamsi daba! Odio. Убралот аэробика იყო დილის. Аэробика იყო დილის. Тентан გვერდით კამერიდან სტუმარია. მოუსმინეთ. მოდი აქ. გეუმარჯოს. ვერთხის ფულს ვაგროებ და დადეთ რა. რა შეჭამე შენ კიდე ტვინი კაცო. პირველ სართულზე ვცხოვრობ, არ სარგებლობ ჩვენ ვერთხით კაცო. ზევით სართულებს მოგიწევთ ჩვენ. ხარხალია ვერთხით არ სარგებლობ. საჭირო იყო და გითხარეთ. აი. ო, კაი, კარგია. აგმულაძე. დიო. ნახველია შენთან მოდი საუბარი უნდა ახლობელია. როგორ ახარ? რა ვიცი ამიშავს ხო? ხო კარგად, კარგად, კი. იყოს დიდი მადლობა არ იყოს საჭირო, მაგრამ დიდი მადლობა. ბარჭა! გათავდა დრო. არა ბიძა. აღარ ვაცალოთ ხო? ნახველია შენთან. აუ არა მაგ, რამდენს უნდა მოგწერ? მე ერთი ვარ თქვენ ათას. მართლა არა მაგ, ზედა არა მაგ. აუ არა მაგ. ჩემი ეს. წაწოდავი ხალხს როგორ უჭირს რო? როგორ? დასხედით ყველა. ახალი ბატმარი შემოგყავს. დადე. რაზე. აი აქ ისე. ვიანაცენ ეს რა ვინ რა არის პადრაგო რა არის ესა ეს არის სიტყვა და საქმეში რაც ეწერა შენ მომისმინე ჭმეათი ყავე ჯერ გადაიხედე წიგნას რა სამი თვითონ მე გადაიხვას კამერაში ეხლა ყველამ კარგად მომისმინეთ ყველამ თვალებსი მიყურეთ და ისე მომისმინეთ მე ცოცხს ხელში არ ავიღებ ტუჭეს არ დავრეცხავ. საჭმეს არ გავაკეთებ და არც ისეთი მიმზიდველი და სიმპათიური ვარ, როგორც ერთი შეხედვით ჩანს, გასაგებია? ხო გასაგებია? ერთი, აი, ერთი აგეთ მოიწია. რაგინა, ეს ბრეტელიანო კაცო, რაგინა. შენ ოდნავ ღიპიანო, რაგინდა? შენი სახელი. გინდა რომ მორალურად დამანგრიო? ერთი შენი სახელი მითხარი. კუკუშა. როგორ? კუკუშა. კუკუშარა ბოლზი შუება რაზე დაგიჭირ გაუპატიურებაზე ერე ბიჭო გაუპატიურება რომ არასწორი საქციელია იცი და შენ გინდა ეხა ეგ დანაშაული გაგიმეო რო ჰა გინდა ეხა ინდოლს დაგამსგავსო რაგინა აქ წრა? ჰა?
Se bezuiano katso ra gendo. Раз გეტყვით იცით? ეს კარი დაკეთეთ, თორემ დაგიმედა და გაციდეთ ჯერ. აღა. აი ესე. დარავინან მეპლატაოთ რა. გასაგებია? Тута нормалურად მელაპარაკე და ბიჭოებით არ მელაპარაკე. მოიხედე ახლა ჩემი ძმა. აი გე. რამდენი მოგისაჯეს? მე? ჰა. 3 წელი. ო. ო, 3 წელი მომიცადეს, მაგრამ ერთი ფუშფუშა მომსამართლე იყო და იმან მითხრა, რომ თუ გაკაცავო, კიდე ცოტას დაგიმატებო. აი გე. კარგად უნდა. მე კიდე გავკაცავ კი არა, ბიჭო, მაყურებელი უნდა ვიყო, ბიჭო, მე ყველაფერს უნდა უყურო, კამერას უნდა უყურო. აი ძრა უნდა იყო? მაყურებელი უნდა უყურო. ცოტა შორიდან უყური, ახლო და თვალები არ გატკინე. ზეგი მაყურებელი უნდა იყო, ხო? უნდა ვიყო. მოდი ერთ შეკითხვას დაგისვა რა. მიდი ძმო. მიდი ხარ ქუჩაში. აქეთ დევს შეხედე რომ დაინახე დევს 100,000 დოლარი. აქეთ დევს კაი ბიჭობა, რომელიც აიღებ, ძმო. 100,000 დოლარს ავიღებ, იმიტომ რომ კაი ბიჭი ვარ უკვე, აი, მიგასვი! დინახები. კუკუშა ბიჭო, მასეთები რო ესლებოდეს. კუკუშა, ლაპარაკ. ბიჭო, კუკუშა, მომისმენი აბა. აბა გისმენ, ჩემოწერებიანო, ახალო მეგობარო. ჰე. სახში ძმაო, მისმენ. ხო. სახში ძმაო, ზის. იწვის 5 კაი ბიჭი რა. მეხანძრემ ჩააქრო 4. რამდენი კაი ბიჭი იწვის? კაი ბიჭები არ იწვებია, ძმაო, მიგასვი! მიგასვი! აი! ვინა ბიჭო, მე ვინ უნდა ჩამწრას, ბიჭო? ბიჭო, ეხა მომისმინე ერთი წუთით რას გეტყვი? ხო. ჩამწრი? არა, თუთი. მომისმინე ერთი წუთით რას გეტყვი? ყოველ დილით რო ადგები, ჯერ სადაწვევი ზარ ვიცი? რო ადგები? აი მოკიდებ წოცხს აკანდას ხელს და აი აქ თუ რამე არის გამოხვეტავ, კოხტად დადებ ისე კუთხეში. გასაგებია? ხელს არ მოკიდებ, ქერათმიანო კაცო. კიდევ ერთხელ გიმეორებ, მოკიდებ დილით ცოცხს აკანდას ხელს და გამოგვია ყველაფერს. შანსი არ გაგრიჟი. გასაგებია? შანსი არ აქვს. კიდევ ერთხელ გიმეორებ რა, აი მოკიდებ ცოცხს ხელს აკანდას, სადაც დაინახავ აქ ბიჭო კი აგდი აიღებ ასე. აქ რამე აი ასე. ასე. გასაგებია? კაი, კაი. გაწი ფეხები ერთი. ასე. მე ექსელები ჩება რამე იმ ჩამოიღე ყველაფერს და კოხტა დადებ და საერთოდ აქ არ დავინახო ტალაკერი ფეხები შემოსული ვიდრე ცხოვრობ და ხალხი ჩვენ. კუკუშ. კუკუშ. რა გინათ? აბა ნაძორი თქვი. ე, თქვი ბიჭო. ე, ნაძორი თქვი აბა. ე, ნაძორი. როგორ? როგორ ვერ გავიგე თქვი? ნაძორი. როგორ? თქვი ბიჭო, ვერ გავიგე. ნაძორთან. თქვი ვერ გავიგე. ნაძორი, ნაძორი, ვიპოვე ნაძორი. ნაძორი. მაი თუ ერთავთ ბიჭო, ცალცი არა გავთ, გაიგე ბიჭო? ბიჭო, რას გეტყვიცი? რა? შენ ახლა ცოტა ჩქენ და რო გლეცავ აქ ბიჭო, ა? რო გლეცავ. ერთი წუთი. ამას თავი დაანებეთ. ამას არავინ არაფერს არ ეტყვი. ბიჭაშვილია? ერთი წუთი. შენ ხელს არავინ დაგაყარებს. ფისო. გესმის? შენ ხელს არ დაგაკარებს. მომისმინე. შენ დღეს პაემანზე მოხვალ ჩემთან ერთად. უბრალოდ მე დაგელოდები სასადილოში 4 საათზე სალაფავზე გებატიჟები. შემდეგ 12 საათზე. აი ეგ დაგელოდები. ოღონდ აი მას შეიცვა. და ისე მოხვალ ჩემთან. ეს შენთვის მიჩუქნია. კე, კროშკა მომისმინე. მე კაი ბიჭი ვარ, ბიჭო.
სწორედ კაი ბიჭები მჭირდება მე და ლოთემა და ლოთემა და აბაზაკემა მე გულდი მატკინეს. სწორედ კაი ბიჭები მჭირდება. თქვენ მე ბიჭო ვინმეს ხوارს გესლებით ბიჭო? ა? თქვენ ხوار აურიეთ ბიჭო ვაფსე. დაგჭერით ბიჭო დაგხოჯავთ უყველას ბიჭო. დაგერევით გადაგწვავთ ბიჭო. დაიგე ბიჭო. დაიგერით ბიჭო და გადაგხოჯავთ მეტი გეულები ბიჭო. ბიჭო შე ცოტა მეტი. ვიცი ეს ყველაფერი არ უნდა მეთქვა მოდის მომატი. შენ ვარკეთილში არ ცხოვრობდი? მე პატარაობაში ვარკეთილში არ ცხოვრობდი? მე? ჩემი უბნელი არიხავი შენ? არ გახსოვარ თავში რომ გითხაპუნებდი და კორზიკებზე რომ გაგზავნე. ერთი წუთი რა, ბუტ-ბუტ. პაპატე. რო გაგზავნიდი ხომ პრეანიკები, კორჟი, არ გახსოვს? პონჩიკი მე გახსოვს? მე რო გითხაპუნებდი თავში, გახსოვარ? გახსოვს. მე კიდე ერთი რაც მახსოვს, შემოწერებიანო კაცო? რა, აბა. შენ შეყვარებული რო ყავდა, რატო გახსოვს? ო, ეხლაც ყავს მე. ხო, ლამაზი გოგორო იყო. ხო, მე? ხო, მაქსი ლამაზემ დამღუპა და იმით ვაბიკე და სამეცელი. ე, მაიცა, ყველა გაჩუნდით, ჩემი შეყვარებული მირეკავს, ბიჭო. ხო, საყვარელო. ხო, მომისმინე მე ხა გამსროკეს, კარვიცი რა? და 11-ისთვის გნახავ. რას აღამოს 11-ისთვის? 2011-ზე გელაპარაკები. ხო, კარგი. ფინიყო. ფინიყო. ფინიყო, მითხარი, ნუ მითხარი, ნუ დამიღალ ნუ რაფერს, მითხარი, ვინ? რა გინდა, ბიჭო, რა გინდა? ფინიყო, მითხარი. ეხა გამიმართე. ფინიყო, ვის სამღალატო, ფინიყო. გამიმართე ეხა გეჭიანობის წელები, ბიჭო. ფინიყო. შესულელი ხوار ახარ, ეს შენი სიცოცხლეს ხوار და ვიბიჭო, შე პიდარასტო. რა მითხარი? შენი სიცოცხლე ხوار და ვიბიჭო, შე პიდარასტო, მეთქი, შე ელტონ ჯონო, ჯორჯ მაიკლო და რამოდენი მე ვკიდემ. მაგრამ არ მევასები რაც მომედი მაგრამ აგი თვალწუნე იცოდეს ეს პროსტა ერთ რაღაცას თვაფაზებს ეს სიმარტო ერთ რაღაცას თვაფაზებს ეს სიმარტო მითხარი არ დაგდო მანდედი გადინუ მეხები რასაფასებ ერთ რაღაცას თვაფაზებ ცოცხალი პიდარასტი ცხოვრებაში პირველად ვნახე შენ მომედი ბიჭო თავი კამერაში მეგონა და სადავარ თო მიხარეთ იმის რომ გულსკენ მე მაინც ხალით არ შეგეხა გადი ხა გადა თანამაკა ხალი გალესი ჩემი ძმა აი ესე გაიწია რა იქითე რა ვინმე მიაცხნარეთ რა ესა რა არავინ არ არის გან გადმოიყვანეთ ვინმე და დააცხნარეთ ვა ბიჭო ვიღაცა დამიმეგობრდით ბიჭო ვიღაცა დამიფადერნიკდით რა კუკუშ კუკუშ მე დაგიმეგობრდები ძმაო შე დამიმეგობრდები? ხო, ძმო. ვა, ციგარი ხარ. შუტკარო გაგიხსნა მოჟნა? გამიხსენი, ძმო. ვა, ტრაკო! გამიხსენი? კი, ტრაკო! გამიხსენი? ო. მეგობრები ვართ, ხო? ო, მეგობრები ვართ. შუ კიდეს ეს გამიხსენი რა მე მეფაზრებ. გებაზრები, კუკუში. დავაი. ეს ციხია რა. ო, ვიცი, აქ ცოტა რთული კანონები მოქმედებს, გაიგე კუკუში. ო. აქ მგელი უნდა იყო, ბიჭო. გლებში მგელი უნდა იყო, გაიგე? ხო. წარმოიდგინე, ყველა იბრძვის თავის კაცობისთვის. თავის კაი ბიჭობისთვის იბრძვის ახლა რა. შენ რომ მგელი ხარ, ხო? მიდგები, მოდგები და ყველას უმოსიზა, გაიგე ბიჭო? შენი ძმა ვარ, ძმო. შენი ძმა ვარ. შენ გვერდზე ვარ მე. რასაუბარია? აი ხომ ხედავ ყველა მოარი გითხრა მეგობრო. გადი ბიჭო, რომ მეხები მეთქი. ყველა მოარი გითხრა მეგობრო. ავი დამალებე ვინახარ შენ? ხომ ხედავ ყველა მოარი გითხრა მეგობრო. გადი რა. ხოლოდ მე ვაშელი მეგობარია. სხვა არავინ და მიჭო. რო შეხედო კაცია თო. გადი თავი დამანებე თო. ხოდია. რა გინდა? გადია. სად ავიდე? დადი თავი დამანებე. თალია ხო ამოდი აქ. სად მადა მომიდეს ეს თულელი ხوار ახარ ე? ადი მიდი, ადი ვოლკ. ა! ე ბიტო, ვიმატა ბიტო. რა გინდა, ბუკუს, ნუ გეშინი.
არია თო? თავიდან ყველა გამდიოდეთ, ვინ არის? ვინ არის? სადა ხარ? წამიყვანეთ ვიღაცა. მედე, მედე, არა. რა ცლაპარაკო, ბიჭო? სად უნდა ამოვიდე? ძმაო, წადი თავიდანანებ, ვინ ახავს? ხოლო ე. 24 წელი თავს ვინ ახავს, ბიჭო? ეს ხულები ხარა. მედი, მედი, ვოლკე, მედე. რა ვოლკე, გადი, ბიჭო. შენ სერიის ყურება გინდა, ძმაო, დაბადე გლეხი უნდა ნახო, ძმაო, გელი უნდა ნახო. აი, მედე, დავაი. გინა რა დათუნია ჩუსტიანი კაცი მინდა ეხა მე? რატომ თქვენ გულს რატომ? დათუნია ჩუსტიანი კაცი მინდა მე? ზადამხედველო. ზადამხედველო. აუ გინა. ზადამხედველო. მე მოიტანოს რა. ხორო. ჯუმურიძე. ბატონო. გინა მოვიდა შენი. სვესამი. სვესამი? რა მაგარია? როგორ მარტო დარჩენა მიგო ამასთან, სად მიდის? დავედი. როგორ ქედამხედო რისთვის დაგიძახე რომ მარტო დარჩენილღავი ამასთან? როგორ შემი სიხარული ისევ ისევ მარტო უნდა ვიყო? გესმის? აა, ღელი. დო, რასაც? გესმის ეს რას ნიშნავს შემთვის? ისევ მარტო უნდა დავრჩევე? როგორ? ჩემს კალთაზე არავინ არ უნდა იყროს უნდა? ჩემს კალთაზე არავინ არ იყროს უნებს არავი? მე არ შემიძლია გამიშვით აქეთან. გამიშვით. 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 ამიშვით.